ყველა ის მოეწონა. რა იქნება ისე ვისეთი მოძრაობა გამოცხადდება დღე? თქვენ იქნება კონკრეტული უკვე გააზრებული მოთხოვნები და რაღაცნაირი თანმიმდევრული პოზიცია გატარდება. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი საზოგადოება, ჩვენი ხალხი შეძლებს აი სამართლიანად, სამართლებრივად არჩევნებით ამ ხელისუფლების შესრულებას. რა თქმა უნდა. გონდი გაკეთებული ცეცხლის სიტყვა იმაში. გეტყო მარტივად, ძალიან მაგარი რამე მოხდა. პარლამენტის რეგლამენტში 138 მუხლი არსებობს ასეთი დებატების ნაწილში. აგარ შალვა იურისტია ბევრად ჩემზე კარგი და გამოცდილი და პრაქტიკალურად დამეთანხმება რომ სპეციალურ კანონს აქვს თუ არა შალვა უპირატესობა აქვს 118 კანონში მუხლში წერია სიტყვასიტყვით რომ ამ დებატების დროს სიტყვით გამოდის ხოლმე 45 წუთიას ნახევარი საათი ფრაქციის თავმჯდომარე ესეს და რიგით დეპუტატს რომელიც არ არის გაწევრიანებული არც ერთ ფრაქციაში და არც უმრავლესობაში და არც უმცირესობაში აქვს 5 წუთი არის კიდევ 194 მუხლი, რომელიც უკავშირდება ქვეყნის საკანონმდებლო და აღმასრულებელი ორგანოების სიმაზე ურთიერთობაზე და უკავშირდება პრეზიდენტის გამოსვლას, სადაც საერთოდ არ არის მითითებული ვის აქვს გამოსვლის უფლება. წერია მხოლოდ, რომ ფრაქციის თავმჯდომარეები ხსნიან სხდომას. მაგრამ იქ არც აკრძალვაა შესაბამისი, ხო? რომ ამას არ აქვს ან აქვს. ხო, მაგრამ იგივე პრინციპით არ წერია არც პარლამენტის თავმჯდომარე წერია, არც უმრავლესობის თავმჯდომარე და არც უმცირესობის, ხო? შეხოჯერ ჯონდისგან ეს ნება დაურთავად ჯონდის საიდუმლო უნდა გავცე ხან ნებისმიერ შემთხვევაში, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეს მაშინვე უნდა გაჟღერებულიყო. ეს კანონი მე ჟურნალისტებს ამოუბეშა და მივეცი ორივე მუხლი. ჯონდი ჩაატარა ბრიფინგი და დაურეკა ხათუნა გოგორიშოს, რომელიც არის საპროცედურო კომიტეტის თავმჯდომარე, ხო? და ხათუნას ურეკავს და ხათუნა ეუბნება ზუსტად იგივეს, რაც წერია. ოღონდ 194 მუხლში, რო იცი რა, ამ კანონში საერთოდ არ არის განსაზღვრული, რომ ბიუროს უნდა გადაწყვიტოსო. ხა წარმოიდგინე თუ საერთოდ ბიუროს გადასაწყვეტია 2-2 დეპუტატი ყავს, ხო? Ну, პეტრე მამრაძე, რომელიც უმრავლესობიდან გამოვიდა და ჯონდი. და ხათუნა აბსოლუტურად სხვა რაღაცას აცხადებს მეორე კომენტარში. საერთოდ სხვა რაღაცა. რო კანონი, რეგლამენტი არ იყო გათვალისწინებული, რომ ეს 5 წუთიანი დრო ჯონდის ჰქონდა. ანუ ფრაქციის თავმჯდომარე უნდა ყოფილიყო, ფრაქციის თავმჯდომარე უნდა ყოფილიყო მაინდა მაინც, ხო? ხო, ანუ ხო, ფრაქციის თავმჯდომარე. ჰქონდა, მაგრამ კანონში შავი შეძლო წერია, რომ 5 წუთი აქვს დეპუტატს დრო, რომელიც არ არის გაერთიანებული არც. ხათუნა! ხათუნა! აი შენ თხუილები სად გამოჩნდა? მართლა ვერ ხვდები ამ 5 წუთის განმავლობაში ჯონდის რა შეიძლებოდა ისეთი გაეფუჭებინა, რაც გააფუჭეს ზოგადად ამ თლიანად ამ სიტუაციაში შენ ვერ წარმოიდგინე რა ხდებოდა პარლამენტში. რო ჯონდი არ გამოსულიყო. გასლაბა. ნუ აი ამას უძღოდა წინ ერთკვირიანი ბრიფინგები. ეს ფორიანი ბრიფინგები უძღოდა წინ თქო მე სერიოზულად გეუბნები. ჯონდი არის მაგარი სპილკა ეს. რო ეს ფორიანი ბრიფინგები უძღოდა წინ რომ აი ეს უფლება მოვიპოვოთ და გამოსვლის უფლება რა გამოსვლის უფლება უნდა მოიპოვოთ ციგრით გადაშლილი დადიოდა ჯონდი და აჩერებდა რომ 128 მუხლის მეორე ნაწილში. ნუ აი მართლა შავი ცეცხლზე წერია. ვაი ვაი ვაი. ნაოდ კიდე რამე ის აი სერიოზულ საქმეებს თუ შეასკდი ამათ მართლობის პერიოდში სამართლიანი საქმე ქონია. იმ ფონზე რომ რაღაცა ფასადი შესაქმნელია და სადაც ახლა არც პოლიტიკური ინტერესია რომ საკითხი სხვანაირად გადაწყდეს და ფასადისთვისაც საჭიროა რაღაც 1000-დან ერთ საქმეს ოდნა ობიექტური შეიძლება გააკეთონ და სხვაჭორის მე არანაირი ის არ კომენტირება არ გამიკეთებიან ფაქტისთვის და თვითონ სასამართლო აკეთებდა და ან აქტიურად ასე ვთქვათ პრეს კონფერენციებს და აპიარებდა ამ ფაზას. ისეთი ისეთი ობიექტური გადაწყვეტილებები, რომ საინფორმაციო სააგენტოებში აგზავნიან მე. ხო, გახმაურებულ საქმეებს კი არა, აი ჩვეულებრივი აბსოლუტური გამოძახილი, ხეთ სასამართლოები და სასამართლო სააგენტოებში ასეთი სასამართლომ გადაწყვეტილება შეცვალა განსაჯელი სასარგებლოდ. ხო, ამ ნაფიც საჯელი გასცენე და აი მან რა ხდება? აი, შემოდის სასწაული შემო. აქ საქმე არის მარტივად. Ну, ხა უბრალოდ ხდება გაპიარება, რომ აი თითქოს რაღაცა დემოკრატიის ზეიმი იქნება ამ ინსტიტუტის შემოღებით. ამ ინსტიტუტს აქვს თავის პლუს მინუსი. მე მაინც უფრო მიმაჩნია, რომ ჩვენ შემთხვევაში ეს პლუსია, იმიტომ რომ იმაზე უარესი რა უნდა იყოს, რაც დღეს გვაქვს კანონმდებლობა. მაგრამ საჯულებს ვერ სათითაოდ ვერ დაკეთებს. მაგრამ მაგაშია საქმე, მაგრამ ამას ხო. რა წესით მოხდა? იცით რა, ძალიან ზერელეთ არის ეს და ფაქტურად არ არის ნორმალურად რეგლამენტირებული და ამის ჯერ ერთი ეხება მხოლოდ განზრახ კვლელობას
ისიც დამამძიმებელ გარემოებებში. ხა ესეთი საქმე შეიძლება წელიწადში საქართველოში განეხილონ ერთი ან ორი. ანუ ფაქტიურად ეს ესე სერიოზულ გავლენას აქ სამართალწარმოების სფეროზე ვერ მოახდენს. რომ ისე დაჩეხეს ეს კანონმდებლობა, ისეთი სახე მიიღო დღეს ამან, იმის არ ესე ცოტა გადაკეთება, გადმოკეთება, შედეგს არ იძლევა რა, არანაირად. მე მყავდა ბიძა თამაზ შავგულიძე, იყო ესეთი პროფესორი, იურისტი, შესანიშნავი, ძალიან ძლიერი მეცნიერი და მქონდა ესეთი შემთხვევა, რომელიც მე სხვა პირებმაც მომეყვა. ესე იგი, ეს ხდება კომუნისტების პერიოდია, მაშინ იყო ესეთი საკავშირო პროგრამა, თურმე სასურსათო პროგრამა. და ყველა რესპუბლიკა თავის რაღაც ინიციატივებს თავაზობდათ, რომ აი ჩვენ ესე წვეთ სასურსათო პროგრამას, ზოგი სიმინდს თესავდნენ, ზოგი ესეთ ცეკას ბიუროს ხდომაზე გამოუტანია რომელებაცა განყოფილებას, ალბათ სოფლის მეურნეობის ან რაღაც ამ განყოფილებას, პროექტი გამოვიდა შესაბამისი ცეკას ძიმანი და ამბობს, რომ აი ჩვენ ფაქტიურად დავთვალეთ ეკონომიკური ეფექტი, ჩვენ გამოსავალი ვნახეთ და მთელი პრობლემა არის იმაში, რომ აი ქართველებს ძალიან რომ გვიყვარს გოჭის პირის ჩატკბარუნება, ჩვენ თუ უარს ვიტყვით გოჭის დაკვლაზე და კანონით აუკრძალავთ გოჭის დაკვლას, მივიღებთ აი ასეთ ეფექტს და იქ იყო დათვლილი, რომ ვთქვათ, დაახლოებით რამდენი გოჭი იკვლება წელიწადში, ესენი თუ არ დაიკვლება ორ წელიწადში უკვე რამდენი ღორი იქნება, ის რანამეც მოქცეს და მოკლედ დაიხატა კომუნისტების დროს შევარნაძე ცეკას დივანი. გუში ყვება ზუსტად ანალოგიურს ისეთ დაკვლას ხინკალი, ხინკალი რა უგზავნიათ ისეთ. ო, ხინკალი არის ის და აი ეს გოჭიაში და ესე იგი დაიხატა სურათი რომ აი მაშინ რომ ეფდა პეტროში ხო ვასიუკი გოროც ჩახმატა, რომ ესე იგი ხუთ წელიწადში საქართველოსდან გადის ამ ღორის ხორცი სხვადასხვა სახით და სულ ოქრო და ბრილიანტი შემოდის. მოკლედ აყვავებული ხარ და ერთია საჭირო რომ კანონით აკრძალოთ გოჭის დაკვლაო და აგერ ბატონი თამაზიო გვესწრებაო და ვთხოვოთო რომ ინსტიტუტმა რაღაცა ესა. Ну, თამაზი თქვა რომ ვიფიქრე ხა სულ რომ დამიჭირონ აქ უნდა ვთქვა სათქმელი ეს დამოკიდებულება კანონისადმი. აი როგორიც დღეს გვაქვს აი ეს საიდანაც გინდა რომ ყური მია, ეს არ არის, ეს არის ერთი ესეთი ცოცხალი მექანიზმი, ერთმანეთში გადაორგანიზმი უფრო სწორედ და ეს ხელოვნური ჩართები და გამოსულა მოკლედ ეს თამაშაგულიძე და დაუწყია რომ კი ბატონო, როგორც ყველაფერი გენიალურიო, ესეთი მარტივი გადაწყვეტა ანახილო ამ სასურსათო პროგრამისო, რასაც მივესალმებიო, მაგრამ ჩვენ იურისტები ცოტა პედანტი ხალხი ვართო და რამდენიმე გარემოება იქნება შესათანხმებელი, რაც მინდა წინასწარ შეგითანხოთ. ახლა რახან გოჭის დაკვლა უნდა აკრძალოთ, ალბათ უნდა დავადგინოთ ასაკი. რა ასაკიდან აღარ არის ის გოჭი, რომ იმისითი დაკვლა შეიძლება. Ну, კი ბატონო, ხავ კითხეთ ვეტერინარებს, ბიოლოგებს და დავადგინეთ, რომ პირობითად 3 თვის ან 4 თვისევით შეიძლება დაკვლა აღარა გოჭი, მაგრამ ახლა ზუსტად უნდა ვიცოდეთ ეს გოჭი არის იმ ასაკის და ამიტომ ალბათ დაბადების მეტრიკები გახდება შეფიქრებაში, რომ ეს გოჭი რომ ნამდვილად ამ ასაკის არის, ხო და ნუ ესე შეიძლება ხო კოლმეურნეობებში შევქნათ რაღაც ესეთ სამსახური, რომ თითოეულ გოჭზე გასცეს მეტრიკას, მაგრამ ხო არ უნდა მოხდეს, რომ ეს გოჭის მაგივრად სხვა დაკლან. შემოგვაპენო, ხო, ამიტომ გასაცემი იქნება და ეხა ადამიანი დაახლოებით 70 წელს რო ცხოვრობს, სამ ფოტოს აკრავს პასპორტში და ნუ გოჭი ალბათ რაღაცა პასპორტიზაცია იქნება საჭირო და დაახლოებით 6 ბაბუ 6 წელში თითო ფოტო იქნება იმ ჩასაკრები. რაღაც ნუ ხელს ვერ მოაჭერს გოჭი და ჩლიქი სანამეში ზუსტი იდენტიფიცირება გახდეს შესაძლებელი. Ну, Андрос უკვე როგორც მე მითხეს, შეცავს ეგვარ შევარნაძე ჩარეულა და უთქვა რომ საკმარისიაო, დანარჩენო წერილობითო თუ შეიძლება გამოვიდგენს დატოვეთ ტრიბუნალს. ეხა ეს რატომ მოუყევირო? კანონისადმი არ შეიძლება ესეთი მიდგომა. აი ისეთი მარტივი კანონისადმიც კი, როგორც არის